რეალობაში, მას შემდეგ რაც ოთხშაბათს 83-მა კანონმდებლობა ვეტო დაძლია, ჩავთვალოთ რომ შემთხვევით კომუნიკაციების ეროვნულმა მარეგულირებელმა კომისიამ მედიასთან შეხვედრა დაგეგმა, ამ პრესკონფერენციაზე მოკლედ გადაწყვიტეს პასუხი გაეცათ იმ განცხადებებზე, სადაც კერძო ტელევიზიების წარმომადგენლების და მესამე სექტორის წევრები აღნიშნავენ, რომ პარლამენტის მიერ რამდენიმე წლის წინ შეცვლილი საკანონმდებლო რეგულაციების შედეგად სარეკლამო ბაზარი შემცირდა. თავის მხრივ კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისია ამტკიცებს, რომ საქართველოში შემცირებულია არა სატელევიზიო სარეკლამო ბაზარი, არამედ კონკრეტულ ტელევიზიებში შესული თანხები. მეტიც, აი ამ ონარის გავაკეთებ კახაბექაურის განცხადებებიდან, მის ინფორმაციით 2012 წლიდან 17 წლამდე სარეკლამო შემოსავლები 63 მილიონი ლარიდან 89 მილიონ ლარამდე გაიზარდა. არა და მონაცემები წინამდებობაში მოდის ტელევიზიების მიერ კომისიისთვის მიწოდებულ ინფორმაციასთან. კერძო ტელევიზიების წარმომადგენლები კი ამტკიცებენ, რომ 2017 წელს სატელევიზიო სარეკლამო შემოსავლებმა 73 მილიონი 900 000, ანუ 14%-ით ნაკლები შეადგინა, ვიდრე 2016 წლის მონაცემია. კახაბექაური აღნიშნავს და გვეუბნება, რომ შემცირებული შემოსავლები ტელევიზიებში რეკლამების გაყიდვის სტრატეგიის ცვლილებით არის გამოწვეული. ამ ცვლილებებში კი იგულისხმობს რეალობას, რომლითაც 2017 წელს რუსთავი ორმა და იმედმა და ასევე მათ ქვეშ მყოფმა სატელევიზიო არხებმა რეკლამები ერთი კომპანიის ქვეშ გაყიდეს. ამ გარემოების გამო ოფიციალურ დეკლარირებულ მონაცემებში თითქოს და 2017 წელს დეკლარირებულ მონაცემებში ჩანს, რომ სარეკლამო შემოსავლებმა 16 წელთან შედარებით დაიკლო. მაგრამ ეს ისე არ იყო, თუ გავითვალისწინებთ ზემოამისულ ფაქტს, რომ 15 მილიონი ტელევიზიის მიღმა დარჩა მათი შემოსავლების, მაშინ 2017 წელს კლება კი არ არის, ზარდის გაზრდილია 16 წელთან შედარებით დაახლოებით 9 მილიონი ლარით. სარეკლამო ბაზარი კი არ შემცირდა, შემცირდა თანხა, რომელიც ამ 6 ტელეკომპანიამდე მივიდა. კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისია ასევე ამბობს, რომ ედგარი გაუგებრობაა 2015 წლის მეოთხე კვარტლის მონაცემებში. კახაბექაური 2018 წელს აცხადებს, რომ 2015 წელს რუსთავი ორმა 10 მილიონი ნაკლებით სარეკლამო შემოსავალი მიუთითა, სად მოხდა ამ თანხების ასახვა ჯერჯერობით ბექაურს ამაზე პასუხი არ აქვს. მეოთხე კვარტალში მხოლოდ და მხოლოდ რუსთავი ორს ქონდა კლება, უფრო სწორად მის დეკლარირებულ მონაცემებში იყო კლება ასახული. სინამდვილეში რაოდენობრივი გაყიდვით მას უნდა მიიღო 11 მილიონი მეტი შემოსავალი, მაგრამ მის მიერ დეკლარირებულ შემოსავალში არ ჩანს და მხოლოდ ამით არის დაკლებული მთელი სარეკლამო ბაზარი. დანარჩენი რომ დავაჯამოთ მთლიან სარეკლამო ბაზარზე, არც 15-სა და 14-ს შორის არის კლება, ანუ 15 წელს ფაქტობრივად იგივე მონაცემებია, ანუ კლება არ ფიქსირდება 14-დან შედარებით. ამ ახსნა განმარტებების მიუხედავად, ცხადია ტელევიზიები ბექაურის განცხადებებს, როგორც მოსაუდნელი იყო, არ ეთანხმებიან. 2012 წელს თუ შევადარებთ, 2012 წელს იყო 38 მილიონი დოლარი, 2017 წელს არის 29 მილიონი დოლარი. ანუ სარეკლამო ბაზარი მარტო წინა წელთან მიმართებაში კი არ შემცირდა, 2012 წელთან მიმართებაში შემცირდა ტელევიზიებისთვის. როგორც არ უნდა შეაბრუნონ ეს ციფრები და ეს მონაცემები, კლების ტენდენცია 2014 წლიდან არის უცვლელი. კომპანიებს საერთოდ გაუგებარია რა დათვალეს, როგორ დათვალეს და შუმერ კომპანიები არსებობდნენ აქამდე და არსებობენ ყველა სხვა ბაზარზე. შემოსავლების შემცირება რუსთავიორისთვის გამოწვეული იყო ორი კომპონენტით. ეს იყო პირველი, ეს იყო სარეკლამო ბაზარზე რუსთავიორის შემცირება და მეორე ეს იყო თავად სარეკლამო ბაზარის შემცირების გამოწვეული. რთულია არდაეთანხმო ნინო ჯანგირაშვილს, რომელიც ამბობს, რომ ტელევიზიების ნაკლები სარეკლამო შემოსავლები არანაირ კავშირში არ არის ეგრეთ წოდებულ შუამავალ კომპანიებთან, რომლებიც დაწმუნებული ვარ, და მათ მიერ წაღებულ თანხებთან, რომლებიც დაწმუნებული ვარ. გააკეთებენ კომენტარს აღნიშნულ თემასთან დაკავშირებითაც. კომისია ამბობს, რომ გასულ წელს სარეკლამო გაყიდვების სისტემის ცვლილების გამო ეგრეთ წოდებულ საშუამავლო კომპანიებზე მეტი თანხა წავიდა და ტელევიზიებს შემოსავლების დაახლოებით 20% დააკლდათ.
როდესაც მარეგულირებელ კომისიას უკვე აღარ დარჩა არაფერი ხელმოსაჭიდი, დაიწყო იმის ძიება, ვთქვათ, სააგენტომ რამდენი წილი დაიტოვა და სეილსჰაუსმა რამდენი წილი დაიტოვა. სააგენტო საკმაოდ დიდ წილს იტოვებდა 2012-ში, 2013-ში, 14-ში, 15-ში, 17-ში და 2020-ში დაიტოვებს სააგენტო წილს. სანამ დეტალებში გავარკვევით, ყველაფერს თავი დავანებოთ, გამოდის, რომ მარეგულირებელი ორ სხვადასხვა გვარად დათვლილ მონაცემებს ადარებს ერთმანეთს და ბაზრის ზრდაზე ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით გვაწვის ცნობებს. ერთის მხრივ არსებობს მონაცემები, რომელსაც მარეგულირებელი ტელევიზიიდან იღებდა და წლებია და როგორც შემოსავლების აღრიცხვას ადასტურებდა, ან უარყოფდა. და მეორეს მხრივ უკვე ბოლო მონაცემები მისივე განმარტებით დათვლილია თავად კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის მიერ, იმის გამო, რომ კომისიამ რუსთავიორს და ტელეიმეს დოკუმენტების შეცდომის არსებობის არგუმენტით უკან გაუგზავნა და რეალურად სრული მონაცემები სატელევიზიო შემოსავლებზე, როგორც თავად ამბობენ, არ აქვთ. მოკლედ, ამ ყველაფრის ფონზე ალბათ ისიც გასაგები უნდა იყოს, თუ რატომ ეწინააღმდეგებიან კერძო ტელეკომპანიები იმ კანონს, რომელზეც ვეტო დეპუტატებმა დიდი ზარზეიმით დაძლიეს, გეგონება შირიმის ან ფარცხისის ბრძოლა მოიგეს თან 93 კაცით. ამით საზოგადოებრივ მაუწყებელს კომერციული რეკლამის განთავსების უფლება ეზრდება და ისედაც შემცირებულ ბაზარზე, ბაზარი არის შემცირებული, გარანტირებული 55 მილიონიანი ბიუჯეტის გარდა საზმაო აქტიური მოთამაშე ხდება. მე არ მინდა მეტი მარჩიელობა ამ და სარეკლამო ბაზრის კალკულაციის თუ მანიპულაციის თემაზე. სამწუხაროდ ამ რეალობას სხვას ვერაფერს ვარ თქმულ, რადგან წლები ავად თუ კარგად ქონდა საშუალება დავყნობოდით კონკრეტულ სტატისტიკას, რომელსაც ვალიდაციას აძლევდა და შემდგომ აქვეყნებდა კომუნიკაციის მარეგულირებელი კომისია. დღეს ჩვენ გვაქვს სტატისტიკა, რომელიც მაღალი ალბათობით არის მანიპულირებადი და მასში ეჭვის შეტანა სრულიად ლეგიტიმურია. და იმედია მარეგულირებელ კომისიასთან და მის თავმჯდომარესთან მომავალ კვირაში მოგვეცემა საქმიანი საუბრის საშუალება ჩვენი გადაცემების ეთერით. კარგი.